მოგესალმებით. თქვენ უყურებთ შინაურულს, ყველაზე მარტივ რეცეპტების არხს YouTube-ზე. დღეს მოვამზადოთ უგემრიელესი, უმარტივესი და უსწრაფესი ნამცხვარი ხილით, რომელიც 40 წუთში მზად არის. შეგიძლიათ ის ნებისმიერი თქვენთვის სასურველი ხილით მოამზადოთ. ორი ცალი კვერცხი და 200 გრამი შაქარი ავთქვიფოთ გათეთრებამდე მწიკმარილთან ერთად. დავამატოთ 3 სუფრის კოვზი მაწონი ან არაჟანი, 6 სუფრის კოვზი ზეთი და ავურიოთ. ამ მასაშივე ვამატებთ 300 გრამ ქვილში არეულ 1 ჩაისკოს სოდასა და 1 ცალ ვანილს. მივიღებთ აი ამ სისქის ცომს, რომელსაც ვასხამთ 26 სანტიმეტრ დიამეტრის ფორმაში. ამ ცომზე დავალაგოთ ნებისმიერი ხილი, მე გამოვიყენე გაყინული ქლიავი, ასევე მოცხარი და ჟოლო. ზემოდან დავალაგოთ შავი ქლიავი, მოვაყაროთ მოცხარი და ჟოლო. შეგიძლიათ მხოლოდ შავი ქლიავით მოამზადოთ ან მხოლოდ კენკრით, ეს თქვენ სურვილზეა დამოკიდებული. 3 სუფრის კოს შაქარში ავურიოთ 1 სუფრის კოზი დარიჩინი და მოვაყაროთ ზემოდან ჩვენს მომზადებულ ნამცხვარს. და წინასწარ გახურებულ ხომალში გამოვაცხოთ 180 გრადუსზე. და ცხვება დაახლოებით 30-35 წუთის განმავლობაში. გამოგვაქვს და ზემოდან მოვაყრით შაქრის პუდრას. ეს უგემრიელესი და უარომატულესი ნამცხვარი გემრიელია როგორც ცივი, ისე თბილი სახით. განსაკუთრებულად გემრიელია ის ნაყინთან ერთადაც. შინაურულის არხზე არის უამრავი სხვა ხილის ღვეზელების და ტორტების რეცეპტებიც. დღეს სულ ეს იყო. არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო და დატოვეთ თქვენი კომენტარი. მადლობა, რომ გიყურეთ მომავალ რეცეპტამდე.